როგორ ხარ? კარგად, იკა, შენ გენაცვალე. კარგად, მადლობა, მე კარგად. რა კარგია რომ მოხვედი ჩვენთან. ხო, ძალიან მინდოდა. მე ძალიან მომწონს რომ გადაწყვიტე ესეთი საინტერესო ნაბიჯი გადადგა. მე სომხეთში ვცხოვრობ, შეყვარებული ვარ საქართველოზე. აშკარად, სახეც გიციმციმებ საქართველოზე რომ ლაპარაკობ. ხო. ენა გაგიჭირდა რო გესწავლა? ცოტა, ანუ ჩემით დავიწყე ხო ასოებით, YouTube-ზე ქართულ სერიალებს, ფილმებს ვუყურებდი, რადიოს ვუსმენდი ერევანში, აი. რას მღერი ეხა დღეს რა არჩი ამხელა რეპერტუარიდან? ხო, აი მგზავრების საქართველოა, რა თქმა უნდა. სხვათა შორის არ არის ადვილი სამღერი ეგ სიმღერა. წარმატებას. მადლობა ძალიან დიდი, ძალიან სასიამოვნო იყო, ასე რეალურად თქვენი ნახვა. მადლობა შენც და აბა წავედით ეხა სიმღერის. ხო, აბა. აბა შენ იცი, აბა შენ იცი. რა კაი ბიჭი. გამარჯობა. მოგესალმები. გაგვეცანით. მე ვარ მარტინ გუიუმჯიანი, სომხეთიდან, ქალაქ ერევანი. 24 წლის. მოკითხვა ჩვენს მეზობელ ქვეყანას სიყვარული. რა მოგწონთ ჩვენს ქვეყანაში ყველაზე მეტად? პირველ რიგში ქართული კულტურა, ცეკვები, სიმღერები. მე ყოველთვის იქ ერევანში ვუსმენ ქართულ სიმღერებს. რა რა მაგარია. მე მგონი სოციალურ ქსელში შენ ხო, TikTok-ზე და Instagram-ზე ვიღებ ფეხბურთის დროსაც ქართველ გულშემატკივრებთან ერთად იყავი და იქიდან მახსოვს. როცა ფეხბურთის დღეები იყო. ხო. მაგარი ბიჭი ხარ. მე როგორც აი როცა უყურე, თუ სადმე შევხვდი, მე აუცილებლად გადავკოცნი და ჩავეხუტები თქო და მოდი რა ერთი რა. ჩაგეხუტე რა. მაშინ ესე ვიფიქრე. კაი კაცი ხარ. დათო, დათო, დათო. მადლობა ყველაფრისთვის. ხო. დათომ შეაგულიანა მარტინი. რა შეგვისრულებ? დღეს ვიმღერებ მგზავრების საქართველოა სიმღერას. აა, შენ გენაცვალე. საქართველოას. თუ გინდა გამომღევი, გავგიჟდები. თუ გინდა გამიშვი, გზად თუნდაც წავიმღეროთ, ვეცადოთ რა გვიშლის, ბევრი მაქვს მოსაყოლი, პატარა ამბავი, ხალისი წამოიღე, სითბო კი აქ არის ეს საქართველოა, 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 საქართველოა. ბრავო! მადლობა ძალიან დიდი. მე გიხდი ჩემო კარგო დიდ მადლობას ამ დამოკიდებულებისთვის, აი ამ სიყვარულისთვის, რომელიც გაგაჩნია საქართველოს მიმართ. წარმატებებს გისურვებ ყველაფერში. მადლობა, მადლობა. მიხარია, რომ ესე გიყვარს ჩვენი ქვეყანა და ეს, არ ვიცი, ძალიან ამაღელვებელია, როცა ესეთი მეზობელი ქვეყნიდან ადამიანი ესეთ დაინტერესებული და ესეთ შეყვარებულია ჩვენს ქვეყანაზე. მარტინ, ძალიან გულისამაჩუყებელია შენი დამოკიდებულება და რაღაცა აი ისეთი მადლიერების გრძნობა მიჩნდება შენს მიმართ, რომ ესე გულწრფელი ნაღდი იყო ამ ყველაფერში ეხა რასაც აკეთებდი. მადლობა ამისთვის, მადლობა. თქვენც ასევე მადლობა. მე ჩაგეხუტე, მოგეფერე და შენი მეგობარი მინდა ვიყო, მაგრამ ეხა შენ იცი რომ სიმღერაში მეტი სამუშაო გაქვს, ესე რომ ვთქვათ და მღერი რაღაც სამოყვარულოდ. ხო, ეს შეინიშნება, მაგრამ ეს არ შეგიშლის შენ ხელს იმაში, რომ ამ ქვეყანაში შენ დიდი სიყვარული იპოვო, იმიტომ რომ შენ თვითონ აფრქვევ ამ სიყვარულს და დიდი მადლობა, რომ ესე გიყვარს ქართული კულტურა და ქართველები. ასევე მადლობა. თქვენ იწყებთ ვერდიქტს. მე ვიწყე? ვინცაც უნდა, დაიწყეთ. დაიწყე, ნიკა. მე გეუბნები არას, დიდი მადლობა. სამწუხაროდ მეც არა უნდა გითხრა. მეც არას გეუბნები. იმეგობრე ჩვენთან აუცილებლად, ხო? ხო გვაძლევ პირობას? ამ ქვეყანაში უკვე ძალიან ბევრს შეუყვარდები. იცოდე, რომ ეს ესე იქნება. შენ უკვე გამარჯვებული. მადლობა მარტინ. მადლობა ასევე, კარგად ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. და რა ნათელი ტიპი იყო. მაგარი. ნათელი, აი სინათლე ქონდა სახელი. საქართველოა, საქართველოა. ეს სიმღერა ჩვენ ყველას ძალიან გვიყვარს და შენი შესრულებით კიდევ უფრო რაღაცა გულში ჩაგვივარდა და ჩაგვითბო გული, იმიტომ რომ რაღაც სხვანაირად შეასრულე, შენგან კიდევ სხვანაირად ისმინებოდა. ეგ მართლა ყოველთვის ჩემთან იქნება მთელ ცხოვრებაში. ხო, ძალიან კაი გამოცდილება და ემოცია მიიღე. წარმატებები. კარგი, აბა ნახვამდის. კარგად მარტინ.